კურთხევანი. დიდებულო სამპიროვანო ღმერთო. მომცემო ყოველგვარ კურთხევათა, რომელნიც მახარებს. მომცემო ყოველივესი, რის იმედიც მაქვს. შენ მასწავლე, რომ არც ახლანდელ ბოროტებათა გადატანას, არც ძველ ცოდვათა გახსენებას, არც მეგობართა შეგონებას არ შეუძლია ცოდვილის გულზე ზეგავლენის მოხდენა. თუკი შენ არ მოიღებ მოწყალებას შენი მადლით და არ გააცოცხლებ ცოდვაში მკვდარს შენი სულის ძლიერი მოქმედების მეშვეობით. შენ მიჩვენე, რომ სულში ღვთიური სიყვარულის გადმოღვრა, რომელსაც ესოდენ ძლიერად ვგრძნობ, ფიზიკურ სიჯანსაღეს ბევრად აღემატება და ბევრად განსხვავდება მისგან. და რომ სულიერი ნუგეშისცემანი ხშირად ვლინდება მაშინ, როდესაც ფიზიკური ტანჯვანი ყველაზე ძლიერია. შენ მომეცი სიმღერის ნიჭი, როგორც მადლის მიღების გზა. შემაძლებინე, რომ მონაწილეობა მივიღო შენს მარად ახალ მუსიკაში, რომელსაც რჩეული ანგელოზნი და სრულქმნილი წმიდანი ახლა გალობენ შენი ტახტისა და კრავის წინაშე. გაკურთხებ, რადგან ყოველ მწუხარებას სიხარულით ამსუბუქებ. თუ მწუხარება მეტისმეტად დიდია ჩემს ცხოვრებაში, შეიძლება სასო წარკვეთილებას მივეცე. ხოლო თუ სიხარულია მეტისმეტად დიდი, შეიძლება გავმედიდურდე. შენ კი ბრძენი ხარ და ორივეს მაგემებინებ. მიყვარხარ, რადგან შენ მაძლევ ყურძნის მტევნებს უდაბნოში და ციური ღვინის წვეთებს მომივლენ. და ეს ჩემში დაუძლეველ სურვილს აღძრავს იმისა, რომ აღვივსო შენი სისავსით. უშენოდ სწრაფად ვკვდები. შენ გარეშე შიმშილით სიკვდილი მემუქრება. შენგან შორს მყოფს ძღურვილი მიპყრობს და ვხმები. თუმცა შენ ხარ ყოველივე, რაც მჭირდება. და მუდამ მტკიცედ ვეჭიდებოდე დაპირებას. არ მიგატოვებ და არ დაგაგდებ.